სასიამოვნო სიახლით გავაგრძელებთ ყველასათვის, რადგანაც რიკი და მორტის ახალი სეზონისთვის ქართველმა ილუსტრატორებმა იმუშავეს. ნიკოლოზ გურიელიძის და ანა მარკოზაშვილის შექმნილი პოსტერითვე Warner TV Next-მა რიკი და მორტის ახალი მე-7 სეზონი დაანონსა. მინდა შეგახსენოთ, რომ აღნიშნული პოპულარული სერიალი ამერიკული სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის გახლავთ და მორტი გახლავთ. ერთი ჩვეულებრივი, არაფრით გამორჩეული ბიჭი, თუმცა მისი გამომგონებელი ბაბუა, რიკი, მათ ცხოვრებას დაუვიწყარს და თავგადასავლებით სავსეს ხდის. ახლა, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს, როგორ მოხდა ეს ქართული პროდუქტი ერთგვარად, ყოველ შემთხვევაში ქართული ნიჭიროურებია ფაქტია, რომლითაც წარდგენილი იქნა მე-7 სეზონი. უნდა წარმოგიდგენ სტუდიაში ნიკოლოზ გურიელიძე, ანა მარკოზაშვილი, რომლებიც არიან ამ პოსტერის ავტორები და ასევე დემლაბის დირექტორი ნინიკო, რომლის ხელიც რა გურებია ძალიან მნიშვნელოვნად. დილა, მშვიდობის. დილა, მშვიდობის. გილოცავთ პირველ რიგში ამ ძალიან კარგ ამბავს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენთვის, თქვენაირი ახალგაზრდებისთვის, რომ ყველაფერი ესე ვთქვათ ახლოს არის ჩვენთან, ხომ არ არის აუცილებელი ოკეანის იქით იყო, რომ რაღაც წარმატებები დაიწყო შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ესეც სპეციფიური მიმართულებით. ნინიკო, ჯერ გითხარით, როგორ მოხდა ეს კომუნიკაცია, რის შემდეგაც შედგა მე ესეთი თანამშრომლობა? მადლობა, რომ მოგვიწვიეთ, ძალიან გვიხარიან. ცოტა შორიდან და დავიწყო, რომ მოგიყვეთ, როგორ მოხვდით აქ. მოკლედ, ჩვენ გარდა მე ნინიკო ვარ დემლაბის წარმომადგენელი და ეს ორი ადამიანი მუშაობდა ჩემთან მანამ, სანამ Rick and Morty-სთვის ვიზუალებზე იმუშავდნენ, ანიმაციურ სერიალზე, რომელსაც ჰქვია სხვა ლეველის ოდისია. და ეს პროექტი დავიწყეთ დაახლოებით წელიწადნახევრის წინ, არის მედია წიგნიერებაზე, ამერიკის საელჩოს ხელშეწყობით და უკვე დევს ავია პლუს ეს სერიები, რომელიც უფასოდ შეგიძლიათ ნახოთ. ამ პროდუქტმა დააინსპირირა ჩემი ვიზიტი ქართულ ფორუმზე, რომელიც ყოველწლიურად ტარდება საფრანგეთში, არის ევროკავშირის ხელშეწყობით და შესაძლებლობებს გაძლევს, რომ ადამიანები გაიცნო, შეხვდე, დააფინანსებინო შენი პროდუქტი, გაიტანო უცხოურ ბაზარზე და რა თქმა უნდა, რახან ყავდა უკვე პერსონაჟი და ჰქონდა უკვე სერიალი, ესე წავედ. თუმცა ირო გითხრათ, რომ ხა ამ შედეგს ველოდებოდი თქო ნამდვილად არა. შემთხვევით გავიცანი ეს ადამიანი, არ ვიცი შემიძლია თუ არა თქვა, მაგრამ მოსაწევს ირცეში იდგა. მივედი, მივესალმე, უთხარი, რომ ძალიან მიყვარს თქვენი სერიალი და ესეც ამავიწყეთ ლაპარაკი, დახვევით 15 წუთი ვესაუბრე და მე მითხარა, ვიმე თუ პროდუქტი გაქვს თუ რატომაც არა შევხვდეთო და მომიყევი მაჩვენე და იქნება სადმე ვიპარტნიოროთ. აი რაღაც ისე რომ გაატარებ რა და მესენჯერში ამათთან მივიწერე, რომ ხალხო ედალცვიმიდან წარმოადგენელი გავიცანი და რაღაც გულები და მე მეგონა, რომ ნუ ამით დამთავრ. და მე უკვე ბოლო დღეს რომ მომდიოდით, მითხრა, ნუ სადარიო პროდუქტი მაჩვენო, 10 წუთში დავფიჩე, ასე ვთქვათ, მოკლე დროში. სამ დღეში შეხვედრა ჩაგვინიშნეს, იმიტომ რომ გამოდიოდა მალე სეზონი და როგორც იცით, ჩვენ countdown-ს ვაკეთებთ, ანუ 6 სერიას გავაკეთებთ პრეკომუნიკაციაში ასეთ პოსტებს. და ძალიან სწრაფად კონცეპტები აგერ ამ ორმა მშვენიერმა არსებამ მოიფიქრა, გავგზავნეთ და იმეილი მოვიდა, რომ ой, да каргები ხართ, მოდი დავიწყოთ და კიოდი. ეს არის მოკლედ რომ მოგიყვეთ. ძალიან საინტერესო და ბუნებრივია თქვენგანაც მაინტერესებს. ინსპირაცია რა არის? ხომ როდესაც რაღაცაზე იწყებთ ფიქრს, ახალი პროდუქტის ხო? არსებული ის არის ხო? ამდენი სეზონი უკვე ვიხილა. და ახლა რაღაცა თან თქვენი სიახლეც უნდა შეიტანონ, მაგრამ თან უნდა გააგრძელოს ის ხასიათი, ხო, ალბათ. თუ არა. ინსპირირებს ხომ? აი რა არის თავარი? რაზეც აი მე რეკმნით. ძირითადად ამ 50-მოცდ მომენტში გვქონდა ასე ვთქვათ გაიდლაინები, რაღაცეები, რაღაცა ჩამოყალიბებული, რაც რის მიხედვითაც უნდა გაგვიკეთებინა. და ჩვენი ფიქრის პროცესი იყო, რომ რახან ამდენ სცენარებში, ამდენ სიტუაციებში არიან ეს პერსონაჟები ჩვენ სერიალში. ბატონო, რომ ცოტა უფრო სხვა მიმართულებით რო გვეფიქრა, რომ ამ ტიპის პერსონაჟები მაგალითად აი ეს პერსონაჟი უფრო ისეთი თითქოს რაღაც კანონგარეშე კოსმოსური ბანდიტის პონჩი ტიპი არის. და მაგითა გადავწყვიტეთ, რომ აი ვესტერნი და ეგეთი იმეებისკენ წავსულიყავით და რაღაცა ნაზავი კეთდება მე. ნაზავი, რომ ეს პერსონაჟი თავისი თვისებებით, რომ რა კიდე სხვა სახის იმაში იქნებოდა წარდგენილი სიტუაციაში და რაც მოხდებოდა ამ ციფრს, ასევე დიდი ნაწილი იყო. და სანამ აი ეს გმირი გმირად ჩამოყალიბდებოდა, მანამდე იყო რაც წარმოგედგინე და მე მოაშორეთ. ან თავი იყო რომ ხასიათით, ანუ ეს გმირები ანიმაციაში უკვე არსებობენ, მთელი ფილმი იყო რომ ოჯახის წევრები უნდა იყვნენ და ვიწყებთ ათლას 6-დან 1-მდე და ყოველ დღეს თითო ოჯახის წევრს ვუთმობთ.
და ანუ ჩვენი თემა იყო რომ იმდან სიტუაციაში ყავს ნანახი რომ მოდი ხასიათი დავიჭიროთ და რა ალტერნატიულ რეალობაში იარსებებდნენ კიდევ და ეგ მოეწონეთ იქიდან გამომდინარე რომ ნიკოლოზ ძალიან უნიკალური ხატვის სტილი აქვს რომელიც ანიმაციურ სერიალებს ძალიან უხდება ჩემი აზრით და არ არის ანუ რიკი და მორტის სტილში არ გვეხატია სპეციალურად თავისუფლება მოგცეს რომ როგორც გვინდოდა ისე გაგოშალა ეს პერსონაჟები და ამ თავისუფლების ფარგლებში მაგალითად თუნდაც ეს რაღაც ჩვენით მოვიფიქრეთ როგორ გამოგვეყანა პერსონაჟები რიცხვებიდან იმიტომ რომ მათი მოწოდებული ბრიფი ძალიან საკმაოდ ისეთი იყო რა ქვია ტრადიციული ძალიან შეკრული და შაბლონივით იყო ცოტა შაბლონური იყო კი და თვითონაც გითხრეს რომ მაქსიმალური ქანით რაც შეგიძლიათ და რაღაცა რიცხვებთან ვართავაში კრეატივი მაგმართულებით გავშალეთ უფრო მეტად ამ სიტუაციაში. ეს ნაბიჯი ხსნის კიდე მომდენო კარებს, ეგ მაინტერესებს თქვენი მომავალი თანამშრომლობისთვის დაუშვათ და რა შეიძლება მოყვეს, აი ამ ერთ გარღვევას მომდი ესე ვთქვა. კი ბატონო, ყველაფერს თქვა როგორც ვიცი ჯერ არ შემიძლია. ხო, კი ბატონო. ბევრი წესით მოვიდა ყველანაირი საბუთი რომელთან რომ ამ ადამიანთან რაც მუშაობა დაიწყეთ, თუმცა პირველ რიგში ის რომ ესეთი ამბავი ესეთ სიტუაციაში შეიძლება რომ მოხდეს, ამარტო ჩვენთვის კი არ ხსნის კარს ჩემი აზრით, ყველა იმ ადამიანს ეს ვინც ამ სფეროში არის და მართლა ძალიან ნიჭიერია და მოტივაცია აქვს ხო აი როგორც ვქვი წელიწად ნახევარია საერთოდ ამ სფეროში შევიხედე და მივხვდი რომ მერტო ჩემო რამდენი ადამიანია რომელიც უნდა წავიყვანოთ და სადღაც გადავსვათ ხო ეს შესაძლებლობა ყველას აქვს იმიტომ რომ შეიძლება რთულია საფიქრალად მაგრამ რეალობაში განსახორცებულად არც ისე რაც შეეხება ჩვენ შემთხვევას ფიქრობთ რომ კი რაღაცა სხვადასხვა ვერსიებს განვიხილავთ თუმცა ხო ცოტა ხანი ესე უნდა დავტოვო ამოდინის რეჟიმში ვიქნები ჩვენც შეგიძლიათ რომ 6 დღე გვიყუროთ და სხვადასხვა ჩვენი რა ამ ადამიანების ჩვენსაც რომ ეძახი ცოტა ნამუსრა ჩვენია ხო ეს ქართველი რაღაცა ჩვენია აბარა ხო გასკვი ხო Rick and Morty ქართველებს გადაღებული ქართულები არის ტრადიციული ქართული სერიალია ჩვენ პირობას ვიღებთ პირდაპირ ეთერში რომ შემდეგ წარმატებასაც ჩვენთან გავაჟღერებ და სიამოვნებით კიდე დაგილოცავთ უფრო ბევრი კარის გახსნა ეს და გაგებას და კიდევ უფრო ფართო მასშტაბის წარმატებას. მადლობა უნდა გადაგიხადოთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოწვევისათვის და ძალიან კარგი. ადევნებთ თქვენს წარმატებებს და მომდენო სიახლეებსაც.